ასაკის გეშინია? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. გილოცავ პირველი სიმართლე, თუმცა მინდა ამიხსნა, რას ნიშნავს ასაკის შიში. იცი რა, ყველა ნორმალურ ადამიანს უნდა ეშინოდეს ასაკის, იმიტომ რომ მიჩვეული ხარ რაღაც ფიზიკურ აქტიურობას, ნორმალურ ცხოვრებას და ხვდები რომ მოდის ასაკი, სადაც შენ მაინც ისე ვეღარ იქნები, როგორც გინდა რომ იყო. აი ამის გეშინია, იმიტომ კი არა რომ რაღაცა ნაოჭი მოგემატა, ვთქვათ, მე ამის შიში არ მაქვს, ამიტომ ყოველთვის უარს ვამბობ პლასტიკურ ოპერაციაზე, ვთქვათ, რაღაც გალამაზებაზე. მე მინდა შევხვდე ჩემი ნაოჭებით და ჩემი ჭაღარათი ასაკს, მაგრამ მე შინია რომ დავრდომილი არ გავხდე. და ეს შიში როდის დაგეწყო? აი იცი რა არის, უკვე რომ ვუკაკუნებ, ცოტა წინ რო ხუთიანი ჩანს უკვე, რა თქმა უნდა, მე შინია. საინტერესოა, მართლა არ გაკეთებული არანაირი პლასტიკური ოპერაცია? არა, არანაირი და ვარ მოწინააღმდეგე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ შენ შეიძლება ლამაზად შეხდე ასაკს. იცი რა, 70 ასაკში ხარ, ამშვალობა აქვს, უკვე სახეზე რამდენი ნაოჭი გაქვს და თავარი არის ჯანი მოყვებოდეს და მინდა რომ ჯანი მომყვეს.